საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი არჩევანი გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. ის მთაწმინდის მეექვსე საარჩევნო უბანზე მივიდა. როგორც გიორგი მარგველაშვილმა აღნიშნა, მან ხმა მისცა პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელიც იქნება ქვეყნის მთავარსარდალი და ამაყი იქნება იმით, რომ შეიარაღებულ ძალებს უდგას სათავეში. მე მივეცი ხმა პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელიც იქნება ყველას პრეზიდენტი. არ შეეშინდება, რომ იყოს ყველას პრეზიდენტი, ყველა საქართველოს მოქალაქის პრეზიდენტი და იქნება მთავარსარდალი იმ განსაკუთრებული შეარაღებული ძალების, რომელსაც საოცარი ისტორია აქვს საუკუნეების, მაგრამ აგრეთვე საოცარი გმირობა წარსული წლების. ეს მთავარსარდალი იქნება ამაყი იმითი, რომ ამ გმირულ ხალხს ჩვენს შეარაღებულ ძალებს უდგას სათავეში.